მოგესალმებით მეგობრებო, რა თქმა უნდა დღეს ისევ ვართ Skin Club-ზე, სადაც გვაქვს დეპოზიტი 1652 დოლარი და 93 ცენტი. ხო, წინა ვიდეოში ცოტათი ესე არ გაგვიმართლა, ასე რომ დღეს უნდა მოვიხოდოთ აუცილებლად. ეს რა დღეშია, რამე რაღაცებს აგდებს. მოკლედ, დაალაიქეთ ეს ვიდეო უეჭველი, არხი გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. კაი, დღეს ცოტა მეტი დეპოზიტი გვაქვს წინასთან შედარებით და მოდი ცოტა თამამა დავიწყოთ ახლა. ვაფშე-ტა მეუნებოდი ბეთლებს არ აკეთებ ხო ხშირადო? შევედით ბეთლში. თქვენ რა გონიათ რა მე ბეთლს არ გავაკეთებდი? ცუდად მიცნობთ. მოდი დავიწყოთ ცოტა დაბალი ქეისებით, მაქსიმუმ 15 დოლარიანით, რომელსაც სიტყვაზე ვხსნით ხოლმე. მინიმუმ, მოდი დავწეროთ 10. 10-ან 15 დოლარამდე რა ვიცი იქნება ჩაუდებ. რასაც ვხსნი ხოლმე, მოდი ისეთებს რა. აი ეს იყოს, აზიმოვი იყოს. ეს არ ვიცი რა არის, ესეც იყოს. იგლო იყოს. პანჩორი. ბიჭო, ის სპაიდერმენის ქეისი რატო? აგერა, всё, ესეც ჩავდეთ. ეხა ავიდეთ ჩვენ მინიმუმ 30 და მაქსიმუმ 50-ებში. ჯერ მოდი 30-იანები ჩავდოთ. ეს ჩავდოთ ერთი. ეს იყოს. იყოს ეს. ესეც იყოს. ეს. ეს რაღაც ახალია, ხო? ეს იყოს რაღაც ახალია. აი ეს მინდოდა. რაღაც ბევრი გამოგვიდის. დავი, რამდენზე ვართ? 344 დოლარზე ვართ. ცოტა. დავაი, სკ გოდი გავუშვათ ერთი. ეს გავუშვათ. ესეც გავუშვათ, მოდი. ის ჩემი კაცა სადაა? ცოტა მეტშია ეგ და მაგიტო 52-ში იქნება 40-დან. ეს გავუშვათ ორი ცალი. 600 დოლარი, მშვენიერია. დავაი, სამი ცალი ეს იყოს და დავუშვათ. Private იყოს, არ გვინდა არავინ, ბოტებთან ერთად დავიწყოთ, ექსკლუზივები გვინდა, crazy mode ეს არ გვინდა და ეგრევე დავიწყოთ რა, 600 დოლარიანი ბეთლი. ცოტა ბევრი რაღაცები გვაქვს, მაგრამ გინდოდათ, გვინდოდა, გავუშვათ, ვნახოთ რა იქნება. ერთი ექსკლუზივი რო დაგვიდეს, ვაფშე მაგარი იქნება. ბევრი ქეისები მაქვს ჩადებული, 21 ქეისი გვაქვს. გვიგებ ჯერჯერობით. ნუ, აქ ჯერ იაფიანებია მაინც. აი ეს 48-იანი დამპალი. აუ, დანაო, რა 140 დოლარიან დანას უგდებ. რა გაუარდა 140 დოლარიანი დანა დამპალს? კაროჩე, ერთი ექსკლუზივი გვინდა რა. ან აქ რო დაილო დანა, აქაც იდეალური იქნებოდა. ნახევარი გავიდა დაახლოებით. რაღაცა უნდა გავისროლოთ, თორე ერთი 200 დოლარს ვაგებთ. მეც თუ არა. ნახე, კიდე დანა დავუგდო, ანუ უკვე 350 დოლარს ვაგებთ. 450 დოლარს ვაგებთ. ნუ 200 ამოვიღეთ ხალხო, აი ჯუჯუცუებში გვინდა ეხა იკისროს რაღაცა. 200 დოლარს ვაგებთ დაახლოებით. იკისრე რამე რა, ჯუჯუცუ რა. სამიც დაგვაქვს თან, ექსკლუზივიც ჩართული გვაქვს. კარგი ბიჭო, 200 დოლარი, მიდი ბოლოში, ამოქაჩე. აუ, კაი რა, წავაგეთ. დავატირე. არა უშავს, 1000 დოლარი გვაქვს ზატო. 1000 დოლარი გვაქვს და მოდი ეხა გავხსნათ დოპლერ ფაითი. როგორ არ დაგვიგდო არაფერი. ყველაფერი იმას და იმ დამპალს დაუგდო ყველაფერი. ექსკლუზივზე არ გაჩერდა დამპალი. არ გვინდა ეს, მოდი გავხსნათ butterfly ერთი. დავკლიდე რა. შენი დედა ვატე. Lady Luck-იც ბარემ. რაღაცამ უნდა გაისალოს, იმიტომ წაგებული გვაქვს 600 დოლარი ბეთლში. რაღაცა თუ არ დავიგდო, ესე არაფერი არ გამოგვივა. აუ, აღარ შემილია ეს პრინტ სტრიმები რა, სად წავიღო ამდენი პრინტ სტრიმი? ხუთი ცალი. რაღაცა ექსკლუზივი არ მაქვს ჩართული ხალხო, ხო? ჯუჯუცუში ექსკლუზივი ამოიღეს? აუ, ხალხი გამდიდრდა ეტყობა და ამოიღეს ძმებმა. ხო, აქ არის. ჯუჯუცუდან ექსკლუზივი ამოგვიღეს ხალხო, ეს რა დაგვემართა, ეს რა დაგვემართა, ეს რა დაგვემართა. აქ? აქაც ამოიღეს. რა, სადღაც დატოვეს აბა ეს ექსკლუზივი, სად წავიღო? რა უნდა გავხსნა ექსკლუზივები რომ მქონდეს? სად ჩერდება შეხერებაო? 277 დოლარი გვაქვს. აქ უნდა იყოს მოსანიშნე, რომ მარტო ექსკლუზიური ქეისები ამოაგდოს. ამას აქვს? არც ამას არა აქვს. აბა რა, რაღა დაგვრჩათო? ყველაფერი უნდა თუ ამოიღეს ექსკლუზივი, რისთვის ღაამატებდნენ? ვაიმე, მთლიანად დავაყარე. არ გვინდა ეს. აუ, მაგარ გატეხილში ვარ. ექსკლუზივები და დაგვეჩაგრე ექსკლუზივების. ხო, არ არის. დამპლები. კარგი, კარგი. მე რამე ჩავალ, 213 დოლარს გადავიხდი. ერთხელ არ უნდა დააგდოს ამან. აი ერთხელ ხო უნდა დააგდოს ხალხო. რამე კაიდან არ უნდა დაგვიგდოს ერთხელ. თუნდაც 300 დოლარიანი. ნუ აქ კი არის ექსკლუზივი და ნახე რეებს აგდებს. აუ, შემეშვი რა მეზიზღება. ბიჭო, აქ დევს თუ რატო ახატია? რატო ახატია Blaze თუ არ დევს შიგნით Blaze? 63 დოლარი. კაი, მაგ ჯუჯუცუშიც აღარ არის. რა გავხსნა 363 დოლარში? Survival-ში არის? კი, აქ არის. აა, აქ ისეთები დევს ექსკლუზივი უნდა დააგდოს, თორე ესე. რავი, ბანძობებია დალში ყველაფერი. ო, და დავაგდეთ. რამდენ დოლარიანია? ფილ ტესტით ნიაფიანი იქნა 192 დოლარი. მაგრამ რა გინდა 50 დოლარიდან მშვენიერია. კაი, მოდი ახლა ბოლო გავხსნათ სპაიდერმენის ქეისი ერთი ცალი, კაკლის მაგდენი გვაქვს და დალშე აპგრეიდები ვნახოთ. კინა რომ ხელდათვანები წამოვკარეთ. კაი. წამოდი აპგრეიდებში. 172, სამი დანა გვაქვს, რაღაცეები გვაქვს რა. აი ესენი შევაგდოთ, მოდი ერთად. არის 188 დოლარი, გავუშვათ 600 დოლარში. მარჯვნივ არ მაინტერესებს ეგრევე. ოღონდ აი ცოტათი ჩემოწი, მე ისე რომ ცოტა შანსი მქონდეს მეტი. არ მგონია ახლა მაინც და მაინც აქ დააგდოს. მეთქი დავაგდეთ ხო და არა და არ გაჩერდა დედაზე გაფიცები. არა და არ გაჩერდა ტიპი იმენა. ეს ორი გავუშვათ ერთად. იგივე 600 დოლარში, ოღონდ სხვადან მოდი ეს ავიღოთ და მარცხნივ დავდოთ აბა. 25% მარცხენა მხარე. ეხლა დააგდო მარჯვენა. დღესაც არ გვიმართლებს თუ რა ხდება ტო? რომელი დანა უნდა? ეს უნდა რა. კაი, აქ დააგდო, ქვემოთ უნდა დააგდოს ეხლა სადღაც აი აქეთ. გამოვიცალი ხალხო. 600 დოლარი ერთი წამოვიღეთ. ეხლა ჩავდოთ ეს. და გავუშვათ. ოღონდ ავიღოთ ეს. ქვემოთ ხო დააგდო. ეხლა ისევ მარჯვნივ აგდებს, ოღონდ აი ესე. აი აქედან აქ არ დააგდოთ, რაღაც სადაც გინდა იქ დააგდე. აი აქედან, აი აქ არ დამიგდო. არა. კაი, ამ 600 დოლარი დავაქამბექებთ ხალხო, ვითომ? შეგვიძლია? 1600 დავიწყეთ, ერთ სამამდე უნდა ავიდეთ, თუ ავალთ 600 დოლარით. კაი, 600 დოლარი გავუშვათ, მოდი 1500-ით დავიწყოთ. თუ გაგვივარდა, გაგვივარდეს, თან კაკრას აგერე ზუსტად 1500 დოლარი. ერთი გვაქვს. კაი, ის ფული ამოვიღეთ. ეხლა ჩვენ ესო დავააპგრეიდოთ 2x-ზე. 2x-ზე, ხალხო, 50% გვაქვს და ნახე როგორი butterfly knife გამადოპლერ ფექტორინი ვა Star Trek-ით, ან 3000 დოლარიანი თითქმის. აი, შეიძლება ვცდები, მაგრამ მარცხნივ მინდა რა, თან აი ესე. დააგდებს, არა დამიზრდას ვაჭარ. მარჯვნივ დააგდო. დატოვე მარჯვნივ რა, რა გინდა, რატო წევ იქით, სულ მარჯვნივ აგდებს, დატოვე, ხო მოვიგებდით ეხლა 3000 დოლარიანს. გამიტეთა. რატო გავწეთლი სახეზე ესე? სახეზე რომ მოვიკიდე ხელი მაგიყავით, ხო? ნუ არა უშავს. შემდეგში ალბათ გაგვიმართლებს. ცუდია. რამდენი ლეველი ვარ? უბრალოდ, ხო, ცოტა მაყიდე 96 ლეველამდე. დაალაიქეთ ხალხო ეს ვიდეო მოკლედ. არხი გამოიწერეთ, როგორც ხედავთ ექსკლუზივები ბევრი იმიდან ამოიღეს, რატომღაც არ ვიცი რატო. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. აბა თქვენ იცით, პაკა, კარგად.